პირველ რიგშიაც მინდა გააკეთო უბრალოდ მინდა რომ შენთანს კითხვა დავუსვა მართლა დეპრესიაში ხარ თუ უბრალოდ თვირო დეპრესიაში ხარ იმიტომ რომ ამ რაღაცა შორის ძალიან დიდი სხვაობა არის იმიტომ რომ არსებობენ ადამიანები რომლებსაც აქვს კარგი ცხოვრება ხავთ მეგობრები არიან ურთიერთობაში არიან ოჯახური კარგი სიტუაციაში ну ასე თუ ისე კარგი სამსახურია და საშინელად დეპრესიულები არიან მაგრამ ამავდროულად არსებობენ ადამიანები რომლებსაც საშინელი ცხოვრება აქვს არ ყავთ მეგობრები, არ არიან ურთიერთობაში, არიან საშინელ ოჯახურ სიტუაციაში, არიან რაღაცაზე დამოკიდებული, არ აქვს ეს მნიშვნელობა, ნარკოტიკი იქნება, პორნოგრაფია თუ ალკოჰოლი, არ აქვს მნიშვნელობა. ეხლა ადექი უბრალოდ და შეთავს კითხვა დაუსვი და შემდეგ გააგრძელო ვიდეოს ყურება. აღარ გავთვალო თქვენ დროს და პირველი გზა იმისთვის, რომ დეპრესია დავწმიოთ, არის ის, რომ გქონდეს ცხოვრებაში რაღაც მიზანი. ალბათ შენ თვითონაც იაზრებ, რომ ადამიანს, რომელსაც მიზეზი არ აქვს იმისთვის, რომ საწოლიდან წამოდგეს, მისი ცხოვრება სრულიად ნაგავია. აი მოკლე პარალელი რო გავაოც, აი სიტყვაზე ვიყოთ პიტერ პენი, ხო, პიტერ პენის ისტორია. პიტერ პენის მთავარი პრობლემა ის არის, რომ მეფე არის ისეთი ქვეყნის, რომელიც არ არსებობს, ნევერლენდის. და იმ ქვეყნის მეფეობა, რომელიც არ არსებობს, არაა გაიამბოს, ვთქვათ, ხო? ზუსტად ეს ხდება ცხოვრებაში, როცა ადამიანს მიზანი არ აქვს არაფერი და არ აკეთებს თავის მიზნებს არაფერს, ზუსტად მაგიტომ გრძნობს თავს ეგრეთ ცუდად. და ზუსტად მაგიტომ გრძნობს თავს დეპრესიულად. წარმოიდგინე ადამიანს, რომელსაც აქვს მიზანი, რომისთვისაც იბრძვის და დილით საწოლიდან დგება და მაგაზე მუშაობს, რამდენად კარგად გრძნობს თავს, ვიდრე ადამიანი, რომელიც თავს პირდება, რომ ამას გააკეთებს, მაგას სინამდვილეში არაფერს არ აკეთებს და სულ ტყუილ დაპირებებს აძლევს თავს. ჭირდება, რომ საწოლიდან ადგება. დაუსახე შენ თავს მიზანი, რომ ყოველ დღე ერთ დროს ადექი სიტყვაზე. არა აქვს მნიშვნელობა, არ არის საჭირო, რომ დღეს 6 საათზე ადგე ხო სიტყვაზე. ნუ დაუსახავ შენ თავს ჯერ ახლა მიზანს, დაუსახე რომ 10 საათზე უნდა ადგე. ყოველ დღე 10 საათზე უნდა გაიყვიძო და იმუშაო შენი მიზნისთვის. არა აქვს მნიშვნელობა ეს იუთუბერობა იქნება, არა აქვს მნიშვნელობა ეს ფსიქოლოგობა იქნება თუ რა იქნება. უბრალოდ შენი მიზნისთვის იმუშაო. თუ შენ იქნები ადამიანი, რომელიც ადგება ყოველ დღე და თავის მიზნებისთვის იმუშაოებს, დარწმუნებული იყავი, რომ კარგად იგრძნობ თავს, იმიტომ რომ რაღაც იმედი გესახება თითქოს თავში, იმიტომ რომ ადამიანი, რომელიც ყოველ დღე მუშაობს თავის თავზე და თავის თავს ანვითარებს, შენ თავს იმედს აძლევ იმისთვის, რომ ყოველ დღე როცა გაიგუძე და საწოლიდან ადგები, შენ თავს უკეთეს გახდი. და ზუსტად ეგ არის, რომ იმედის ძალა ეგაა, რომ გაიძულებს რომ საწოლიდან ადგე, იმიტომ რომ გქონია რომ ისეთ რაღაცას გააკეთებ, რაც შენ მომავალ ცხოვრებას წაადგება და შეიძლება მართლაც გააკეთო ეგეთ რაღაცა. მეორე მიზეზი იმისა, თუ რატო ხარ დეპრესიაში, არის სოციალური მედია. ყველაზე სასაცილო და ირონიული ის არის, რომ სოციალურმა მედიამ გავხადა ანტისოციალურები. იმიტომ რომ წამოიგინე, ხო ადრე რა ხდებოდა, თუ ვინმეს ნახვა გინდოდა, აი უნდა ჩაგეცვა, უნდა შეგერჩე კარგი ზედა, შეგერჩე კარგი სუნამო, უნდა გასულიყავი და ბევრი არაკომფორტული მომენტი უნდა განგესალა, იმიტომ რომ ნუ რაღაც ფხრი უცხო ადამიანის ნახვა არაკომფორტული არის, ხო? მაგრამ ეხლა ყველაფერი როგორი ხართ, იცი, ის მესიჯობა და რეკვები, ინსტაგრამზე ფოტოს დადებ და იღებ კომენტარებს, ლაიქებს, რაც დოპამინის რეცეპტორში გიყავს და შენს მეტალურ ჯანმრთელობას ანგრევს, რაც უფრო მეტ დროს ატარებ სოციალურ მედიაში, მით უარესია შენი ცხოვრება. მით უარესია შენი მენტალური ჯანმრთელობა და მით უარესია შენი სოციალური სკილები. ერთადერთი არგუმენტი ის აქვს ამ ადამიანებს, ვინ სოციალურ მედიას იყენებს, რომ აი ყველგან შეგიძლია კომუნიკაცია. და ზუსტად მაგიტოა, რომ ყველგან შეგიძლია კომუნიკაცია და ყველას ნახვა რომ შეგიძლია სოციალურ მედიაში, მაგიტომაც არის ჩვენი მენტალური ჯანმრთელობა ასეთი ცუდი, იმიტომ რომ ეს დრო არის ყველაზე დეპრესიული დრო, რაც კი აქამდე ყოფილა. ყველაზე ცუდი სოციალურ მედიაში ის არის, რომ ჩვენი თავი და ჩვენი ტვინი ვერ წყვეტს სხვებთან შედარებას. ანუ რამდენჯერაც შენ სოციალურ მედიას ჩასკროლო და ვიღაცა წარმატებულ ადამიანს დაინახავ, ან ადამიანს, რომელსაც შენზე მაგარი მანქანა ყავს, ან შენზე კარგი ფიზიკური ფორმაში, ხო? შენი ტვინი ვერ შეწყვეტს იმაზე ფიქსო, აი ამას ესეთი მანქანა ყავს, ესეთ ტანზია და მე კიდე არა. იმიტომ რომ როცა ინსტაგრამიდან გამოდიხარ და რეალურ ცხოვრებაში გაიხედები და სარკეში ჩაიხედები, რომ არ ხარ ფიზიკურად ეგეთ ფორმაში და შენ თავს იმ ვიღაცას ადარებ, შენი ცხოვრება ნაგავად მიგაჩნია. და თ ეგარი სოციალური მედია ისეთებს უწყობს, რომ აი რაც არ უნდა გავაკეთოს ცხოვრებაში, ჩვენზე უკეთესი ვიღაცა მაინც იქნება. იმიტომ რომ ყველგან ხედავ, მთელ სოფლიოს ხედავ, ვიღაცამ რაღაცა უკეთესად გააკეთა და ვიღაცა შენზე უკეთეს ფორმაშია, ვიღაცა შენზე კარგი მანქანა ყავს.
და შენ თავს უფრო უკან და უკან ხე, იმიტომ რომ ამანამ ის გააკეთა, ამას მიაღწია ხო, მაგრამ მე რა გავაკეთე, ანუ არაფერი. და რაც უფრო ცოტა დროს გაატარებ სოციალურ მედიაში, მით უკეთესი გახდება შენი ცხოვრება და მით ნაკლებად დეპრესიული იქნები. ამიტომ სადეკი და შენ თავს აუსახე მიზანი, რომ შეამცირო დრო სოციალურ მედიაში. ანუ ყველაზე კარგი მინიმუმი ის იქნება, რომ TikTok-ი წაშალო, იმიტომ რომ ყველაზე ცუდი პლატფორმაა, მე მგონი, რაც კი არსებობს სოციალურში TikTok-ი. მესამე ეს იმის ისო დეპრესია დავძლიოთ არის ის, რომ დღეში გქონდეს 45 წუთი ფიზიკური აქტივობა. არ აქვს მნიშვნელობა ის იქნება ფეხბურთი, იოგა, ფიტნესი, დილისერბილი, კარდიო, არ აქვს მნიშვნელობა. დღეში 45 წუთი ფიზიკური აქტივობა. ფიზიკური აქტივობის დროს გამოიყოფა ისეთი ჰორმონი, რომელიც არის სეროტონინი. ანუ მარტო ის არ არის ფიტნესის სიტყვაზე, რომ აი მე წავალ ვივარჯიშებ და ფიზიკურად კარფორმაში ვიქნები, არა. გამოიყოფა ისეთი ჰორმონები, რომლებიც არის ბედნიერების ჰორმონი, ანუ სეროტონინი და ნაკლებად დეპრესიულად გრძნობ თავს და მით ბედნიერად გრძნობ თავს ფიზიკური აქტივობების დროს. და ზოგადად ცხოვრებაში, იმიტომ რომ წარმოიდგინე, როდესაც ფიზიკურ ფორმაში შედიხარ და კარგად გამოიყურები, ბევრად უფრო თავდაჯერებული ხარ და ბევრად უფრო კარგი ხარ სოციალურ სიტუაციებში. და ზოგადად ჩვენი მენტალური ჩართულობა ძირითადად იმაზეა დამოკიდებული, თუ სად ვართ სოციალური სტატუსით, ანუ რამდენად გვისმენენ ჩვენი მეგობრები, რამდენად იცინიან ჩვენ ხოვრობებზე, რამდენად კარგი ვართ სოციალურ სიტუაციებში, რამდენად საინტერესოები ვართ და ასე შემდეგ. და ადამიანი, რომელიც კარგად გამოიყურება და თავდაჯერებულია, ფიქრობ, რომ უკეთესი იქნება სოციალურ სიტუაციებში. თუ ეს იყო მეგობრებო ჩემი რჩევები, გთხოვთ გამოიწეროთ არხი და დალაიქეთ ვიდეო.